ეს არის ლიფტი. ეს არის ლიფტი. ხუთი სართული. იქით სამი კაცი ცხოვრობს. არა, სამი კაცი, ორი კაცი აქ კიბეებია. კიბეებია. ორი კაცი ცხოვრობს აქეთ. აქეთაც ორი კაცი, აქაც კიბეები არის. აქაც კიბეები ყოფილა. შევდიხარ სახლს მეჩვიდემეტე. Да. Я говорю, они же все одинаковые, бывают и хорошие. У нас соседи французы. Ну, такие бедненькие, ну, очень хорошие люди. Приятные такие. ეს ზალა, ესეთია ზალა. ეს არის ზალა. ზალიდან გადიხარ ბალკონზე. ესეთი ბალკონი. ის მაღლა. ის უკე იქნება ბალკონზე ალბათ, ვინ თქო. ის მაღლა ესეთი პუნქტია რა. აღარ სხვა ცხოვრობს. ვიღაცა მწვადებს ეწვევს, აი. აი ესეთი პუნქტია მწვადების შეწვევი რამე. ნუ ესეთი ბალკონი და ესეთი ხედია აქედან. ეს არის მე-17 სახლი და სტაიანკას ეწერება მე-17. კი დააყენებ მანქანის ეგ თემაა რა. აღარ შეწვა მწვადებს, შეგიძლია. მშობლების ოთახი რო არის, ხო? ხო. აი, ხო? არის გარეთ. ეგ არა უშუალო. ნახავ ხომ, არ ვიცი. აქეთკენ არის ვანა ტუალეტი. ვანა ტუალეტი, ეს სადაც ის მანქანები რაღაცეები. აქეთ არის კიდე სარაცხის გასაფრენის პუნქტი. აი რაღაც ხარახურებს დაყრეს რა კაცი რა ეგ თემაა რა. აი ერთი ამბავია რა. ნახევარი იმ სახლის არის. აი ის ფანჯარა სხვა სახლი არის, ესა სხვა. იგი ეს არის გაზის გამათბობელი. ეს მერე ერთი ოთახი არის აქ, ჰა? აჰა. ეს იქნება ლექსოს ოთახი, ხო? პანჯარაც აქვს. ესეთი პანჯარა. ესე შეიძლება გააღვეს. ერთი წუთი, ხო. ეს პანჯარა, აქ ბალკონი და ასე შემდეგ იქნება, ჰე? იქით ბალკონი. აბლა, წვადების სუნი ამოდის. ესე რა. ესე ეკეთება ეს. ერთ დავამთავრო და მე. ჩვენ რა მე გადასაღებისთვის. აი ბავშვების ისე. იმენა კაპასიზა გაკეთებული. ეს არის ეს კიდე ერთი ოთახი კიდე. ესეთი ოთახი არის. ესეთი გარემით. კონდიციონერი ცენტრალური იქნება ალბათ. ესეც ესეთი სავები აქედან. ხედავ აქედანაც ექთება. აქედანაც ჩანს. სტაიანკა არის ეს მთლიანი. ეგრე. ესეც ფანჯარა კიდე. ესე. ესაც იქით იხედება. სტაიანკის მხარეს და იქით. გზა იქ არის. ეს ალბათ ხარკის პუნქტი არის, ასეთი თემაა. ეს შუქის ანთება, ვანა ტუალეტი. ეს რა. ეს არის რა წელი აქა? ეს უკვე თავშესაფარის ოთახი. ეს თავშესაფარი. ეს შიშა იღება. ეს რა გატეხილია აქ, ა? როგორ არ არის, რას ქვია არა? რას ქვია არა? გაიწერე ცოტი განახო თუ არ არის გატეხილი. აგე? გატეხილია. გაბზარული, გაიწერე ცოტი. ეს არის. მედი გააღე, სად არის მაგის ძალა კაცი. გაიწერე ცოტი. ტექნიკა. გაკეტილია. ტექნიკა მოტეკვა. აა, ხო. ტექნიკა ძალაზე დაიწყე. ესე რო ჩაერთვება შენი. ეს არის თავშესაფარი ოთახი. ეს ეს არის ეს ფანჯრები იქით არის. ახლა ლისტ. ახლა ლისტ. წაკეტა ესე. გაკეტეს. არაფერი დავკეტეთ. მამა, ასე შემოვაწერი გააკეთა. ო, კიდე რომელი ოთახია? всё, მორჩა? წერი გააკეთა. ხო, კარგი, აბა, ჰე, წავედით. აბა, ჰე.